იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი ნიდერლანდის სენატის თავმჯდომარე ანკე ბროკერს კნოლს შეხვდა. შეხვედრას იუსტიციის მინისტრის მოადგილეები ალექსანდრე ბარამიძე, გოჩა ლორთქიფანიძე და ნიდერლანდის სენატის წევრები ესწრებოდნენ. იუსტიციის მინისტრი ნიდერლანდის დელეგაციას საქართველოში ბოლო წლებში განხორციელებულ რეფორმებზე ესაუბრა. როგორც თეა წულუკიანმა აღნიშნა, მსგავსი შეხვედრები რიგის სამიტის წინ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ქალბატონ ბროკერს კნოლთან შეხვედრა მნიშვნელოვანია დღეს საქართველოსთვის, გამომდინარე იქიდანაც, რომ ჩვენ ვართ რიგის სამიტის წინ, ჩვენ ვართ იმ პროცესში, რასაც ქვია ევროკავშირის ქვეყნებთან მუდმივი კონსულტაციის რეჟიმი, იმისთვის, რომ უკეთესად გავაცნოთ ჩვენი რეფორმები, მათ შორის სამართლებრივ სფეროში. სენატის სპიკერს დააინტერესა, როგორია ქალთა უფლებები საქართველოში, პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა ქალების მხრიდან და აგრეთვე ყველა ის დეტალურად რეფორმა გავიარეთ, რომელიც ჩატარდა სისხლის სამართლის პროცესში, შრომის კოდექსში და სხვა სამართლებრივ აქტებში განხორციელებული ცვლილებები, რაც მთლიანობაში საქართველოში ინსტიტუციური ევროპული დემოკრატიის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს.